განრულებული ვიყავი და შევედი გადავხვდი წყალში შევიდა დროს პატრულის თანამშრომელი და მეხმარა და გადამარჩინა და მადლობა. პატრულებას ვახორციელებდით ქალაქ ქუთაისში აღმაშენებლის გამზირზე, აღმაშენებლის ხიდთან დარღვევისათვის შევაჩერეთ ავტომანქანა, რა დროსაც ავტომანქანიდან ჩამოსვლის დროს და ავტომანქანასთან მისვლის პერიოდში ხიდთან აღმაშენებლის ხიდთან შემოგვისმა ქალის განწირული ხმა და ითხოვდა შველას. მივედით გავერკვეთ სიტუაციაში და აღმოჩნდა რომ ამ ქალბატონის ძმა იყო გადამხდარი მდინარე რიონში. რა დროსაც მართლაც დავინახეთ რომ პიროვნება ამაკაცის თავი მოჩანა მხოლოდ მდინარე რიონიდან. ამ დროს უცებ ხიდიდან ჩავედით, იქ მდინარის ნაპირზე მივედი, გადავცურე წყალში, მივედი პიროვნებასთან მდინარის შუაში იყო და ისიც უკვე განწირული იყო, უკვე დაღლილი იყო და ის ითხოვდა შველას, რა დროსაც მოვკიდე ხელი და ესე ხელის მოძრაობით ამოვიყვანე მდინარის ნაპირზე. რა თქმა უნდა, დღევანდელი გმირული საქციელი პატრული ინსპექტორის კიდევ ერთხელ ცხადყოფს იმას, რომ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თითეული პოლიციის თანამშრომელი სრულად ითავისებს მასზე დაკისრებულ მოვალეობას და სრულ ზადყოფნაშია, თუნდაც საკუთარი სიცოცხლის პასად უზრუნველყოს თითეული მოქალაქის ჯანმრთელობის უსაფრთხოება.